მორწმუნეთათვის ბიბლია საღმრთო წიგნია, ხოლო ურწმუნოთათვის პარადოქსია, მაგრამ ფაქტია, ათეისტები ბიბლიას მხოლოდ იმ მიზნით კითხულობდნენ, რომ ღმერთის არარსებობა დაემტკიცებინათ. სახარებას კი იმისთვის, რომ ქრისტეს არსებობა უარეყოთ. ასე გრძელდებოდა ჩვენ სამშობლოში 70 წელზე მეტი ხნის განმავლობაში. უღმერთობა მეცნიერებად ითვლებოდა. აი უნივერსიტეტები, რომლებიც შემდეგ გამოვიდნენ, ვთქვათ, ეკლესიის გამგებლობიდან და მიიღეს საერო სტრუქტურები, აი უკვე აქ იმძლავრა აშკარა დაპირისპირება. გავიდა დრო და ეს ფსევდომეცნიერება ათეიზმი დაემყო. აღმოჩნდა, რომ ბიბლიაში მოეპოვება ისეთი დებულებები, რომლებიც მეცნიერებამ მხოლოდ დღეს, ჩვენს საუკუნეში აღმოჩნდა და ბუნებრივია, არსებობს სხვებიც, რომელთა სიღრმესა და სიბრძნეს ჩვენი გონება ჯერაც ვერ ჩაცვდომია. თუ ბიბლიას ჩავხედავთ, მასში დავინახავთ ჩვენ იმას, რომ ყველაფერზე პასუხი გაცემული არის და ის დიდი მოვლენები, რომელიც გონია, რომ ჩვენ მეოცე საუკუნის ან მეცხრამეტე საუკუნის მეცნიერების აღმოჩენები არის, კარგად რომ დავინახოთ, შევხედავთ, რომ მოციქულებისა და წმინდა მამების მიერ ნათქვამიც არის. რაც შეეხება საკითხს სამყაროს შექმნის შესახებ, აქ თანამედროვე მეცნიერება მხოლოდ იმას ამტკიცებს, რაც თავის დროზე წმინდანებს უფლისაგან ემცნო. ჩვენ შევეცდებით რამოდენიმე მნიშვნელოვან კითხვას უპასუხოთ ბიბლიის დახმარებით, რაშიც თეოლოგი ზაზა კილაძე დაგვეხმარება. ვინ თქვა პირველად, რომ სამყარო უფორმო მატერიისაგან შეიქმნა? დაახლოებით 200 წლის წინ მეცნიერებმა გაიგეს, რომ თურმე სამყარო უფორმო ამორფული მატერიისაგან შეიქმნა. ბიბლიაში კი ამის შესახებ ჯერ კიდევ ქრისტე შობამდეა ნათქვამი. ჩვენ წელთაღრიცხვამდე ჯერ კიდევ სიბრძნე სოლომონისა, როდესაც იწერებოდა სიბრძნე სოლომონისაში, მე-11 თავის მე-18 მუხლში პირდაპირ წერია, რომ უნივთო არის დედამიწა. უნივთობა და უფორმობა სინონიმები არის სიტყვებისა და პირდაპირ აღნიშნავს იმ აღმოჩენას, რომელიც 18 საუკუნის შემდეგ მეცნიერებას მიეწერა. ის, რომ დედამიწას საყრდენი არ აქვს, ყველაზე პირველად ბიბლიაში დაიწერა. დედამიწა ხან ვეშაპისურგზე იყო, ხან აკლემი ატარებდა, ხან გამოკრული იყო, ვთქვათ, რაღაც ბროლის ჭურჭელზე. ბიბლიაში ამის შესახებ იობის წიგნშია ნათქვამი. ღმერთმა არაფერზე დახკიდა დედამიწა. იობი ქრისტეს შობამდე 1900-იან წლებში, ესე იგი 3900 წლის წინა ცხოვრობდა. ეს ნათქვამია მაშინ, როცა არც ასტრონომია არსებობდა და არც დედამიწის გარშემო მოგზაურობანი. ვინ თქვა პირველად, რომ დედამიწას უფსკრული აკრავს? ჩვენ ვიცით, რომ დედამიწას კოსმოსი აკრავს, უკეთ კოსმოსური უფსკრული. თუმცა მუდამ ასე როდი ფიქრობდნენ? წარმართები თვლიდნენ, რომ გარს გვარტყია ეთერი და ბროლის გარსები, რომლებზეც არადაა მიმაგრებული ციურის სხეულები, მზე, მთვარე, პლანეტები, ვარსკვლავები. კოსმოსური უფსკრულის შესახებ საუბრობდნენ წმინდა მამები, როცა ისინი სამყაროს შექმნის შესახებ ბიბლიის პირველ მუხლებს განმარტავდნენ. ვასილი დიდი ჯერ კიდევ მე-4 საუკუნეში ამბობდა, რომ დედამიწას უფსკრული აკრავს. უფსკრული ნიშნავდა, რომ სივრცე, ეს არის სივრცე, რომელიც არ შეიქმნება რაღაც მატერიისაგან, რომ მას უსასრულობა არ კრავს გარშემო. წმინდა კირილე იერუსალიმელი კი, რომელიც ასევე მე-4 საუკუნეში ცხოვრობდა, ერთ-ერთ თავის ქადაგებაში გვამცნობს, დედამიწა, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, ცათა შორის ერთი წერტილივით კიდია. რაოდენ ზუსტი ასტრონომიური ხედვაა? ხედვა, რომელიც მეცნიერებს 1000 წლის შემდეგ გაუჩნდათ, როცა მათ ტელესკოპი გამოიგონეს. ვინ თქვა პირველად, რომ დედამიწა მრგვალია? თურმე ეს პირველად მე-16 საუკუნის მეცნიერებსა და მოგზაურებს არ უთქვამთ. ერთ-ერთი პირველი, ვინც ეს აზრი გამოთქვა, წმინდა იოანე ოქროპირი იყო, როცა იგი ესაიას წინასწარმეტყველებას განმარტავდა. ხედავ, რომ დედამიწა წრეა? წრე მიგვანიშნებს დედამიწის მრგვალ ფორმაზე. აუცილებელი ამის ცოდნა, რათა არ შეგვასწინოს წარმართი ფილოსოფოსების არაგებმა, რომლებიც ფიქრობენ, რომ დედამიწა ღარტაფს, ლანგარს ან რაღაც ამდაგვარს ჰგავს. იოანე ოქროპირის სიტყვები, რომ დედამიწა მრგვალი არის, პირდაპირ და ზუსტად ასახავს მეცნიერულ ხედვას იმის შესახებ, რომელიც, ასე რომ ვთქვათ, შემდგომ საუკუნეებში იქნა დაფიქსირებული. ჰაერის წონადობის შესახებ პირველად ბიბლიაში ითქვა. 1643 წელს იტალიელმა ფიზიკოსმა ევანჯელისტა ტორიჩელიმ აღმოაჩინა ატმოსფერული წნევა. მანამდე მეცნიერები ფიქრობდნენ, რომ ჰაერი უწონო იყო, მაგრამ იმის შესახებ, რომ ატმოსფეროს ნამდვილად გააჩნია წონა, ნათქვამი არის ბიბლიაში. კერძოდ,
იობის წიგნში. იქ სადაც საუბარია სამყაროს შექმნის პირველ დღეებზე, როდესაც ღმერთი ქარს წონას უწესებდა. მიმდითებული არის, რომ ქარს ზუსტად იმ მოძრავ ჰაერის მასას, რომელიც შემდეგ, ასე ვთქვათ, ტორიჩელის მიერ იქნა დამტკიცებული. ეს კიდევ ერთხელ აღნიშნავს და ამით ეს მცირედი მუხლებია იქედან, საიდანაც ჩვენ შეიძლება, ასე ვთქვათ, დავინახოთ ის მეცნიერული სიბძნე, რომელიც ბიბლიაში არის. წმინდა ილია მართლის სიტყვებით, იდეალური მდგომარეობაა, როცა ადამიანს აქვს გამეცნიერებული სარწმუნოება და გასარწმუნოებული მეცნიერება. ცოდნა და წმენა არ უპირისპირდება ერთმანეთს. მარტო ცოდნა წმენის გარეშე ხშირად გამხდარა ამპარტავნების მიზეზი. წმენაც საღმრთო ცოდნის გარეშე არაერთგზის გამხდარა ფანატიზმის მიზეზი. ძალზე საჭიროა მეცნიერების სხვადასხვა დარგის შესწავლა, მაგრამ ყველაფერს საფუძვლად მაცხოვნებელი წმენა უნდა ედოს. ცოდნა იწყება ტვინიდან, მაგრამ ეხება გულს. სარწმუნოება იწყება გულიდან, თუმცა ეხება ტვინს.